კიდევ ერთი კოლექტიური წერილი ამჯერად საქართველოს პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ, რომელსაც ხელს აწერენ მესტიის და ზემო-სვანეთის მიტროპოლიტი ილარიონი, გურჯაანის და ვერის ციხის მთავარეპისკოპოსი ექვთიმე, მარნეულის და ჰუჯაბის ეპისკოპოსი გიორგი, ბოლნელი მთავარეპისკოპოსი ეფრემი, ნინოწმინდის და საკარჯოს მთავარეპისკოპოსი ლუკა, მროველ-ურბნელი მიტროპოლიტი იობი, გუდელმონაზონი ვასილი ანთაძე, დეკანოზი დავით ისაკაძე, დეკანოზი დავით ფლივიძე, დეკანოზი დავით ნოზაძე, დეკანოზი არჩილ ქიტუაშვილი, დეკანოზი გურამ გამსემლიძე და სხვები, მღვდლები, დიაკონები, დეკანოზები, ასევე ექიმები, პოლიტიკოსები, ჯონდი ბაღათურია და დიმიტრი ლორთქიფანიძე, ყოფილი ფეხბურთელი გოჩა ჯამარაული და სხვები. ჩემი შვილი გაუბედურდება ნარკოტიკის დამკიდე, ჩემი მრევლი. ამაზე მე თქვენ აგებთ ვასწავლს. თქვენ აგებთ ვინც წარმოებაზე, გადაზიდვაზე, გადატანაზე ლაპარაკობთ 400 მილიონ ჯარიმაზე. დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე კოლექტიური წერილების ახალი ტალღა საქართველოში, რომელშიც ერიც ჩაერთო და ბერიც. არა დეკრიმინალიზაცია, არა ლეგალიზაცია. მოხმარების მხოლოდ მოხმარებისა ის არ უნდა იშლეს ციხეში, მარტო მაგას ლეგალიზაციას ჩვენ არ ვითხოვ. ლეგალიზაციას არ ვითხოვ. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. BMG წარმოგიდგენთ. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის თავმჯდომარე სოფო კილაძე ევროპის ახალგაზრდული ასოციაციის გენერალური ასამბლეის მონაწილეებს პროექტის ადამიანის უფლებათა სამიტი 2018-ის ფარგლებში შეხვდა. ქართველი მუსიკოსისა და მომღერლის ირაკლი ჩარკვიანის ავტობიოგრაფიული რომანი გერმანულ ენაზე გამოიცემა. საქართველოში არსებული საბჭოთა არქიტექტურა ხშირად მოქცეულა მსოფლიოს ამყვანი ტელევიზიების, გაზეთებისა თუ ვებგვერდების ყურადღების ცენტრში, ამჯერად საქართველოზე CNN წერს. სამეტი მარტია დღეს სამშაბათი და ნარატივი პატარა მარიამის გამარჯვებით გავხსნათ 2016 წლის საბავშვო ევროვიზიის ქართველმა გამარჯვებულმა მარიამ მამადაშვილმა ნიუ-იორკში Next Talent Search Show-ში გაიმარჯვა. კონკურსი Madison Square Garden-ში მიმდინარეობდა და პოზიტიური ენერგიით ამაყი ქართველებიც დილიდან დაგვტვირთვა. ცხადია, მამადაშვილმა ბილი ჯოელის სიმღერა New York State of Mind შეასრულა და მორიგი წარმატებების სურვილი მე პირადად დამიტოვა. მოვიკითხავთ მის ამბავს და სტუდიაშიც გავაგრძელებთ მარიამთან საუბარს აუცილებლად. ნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და საქართველოში მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ სამშაბათის ამბისთხრობა. ჟურნალისტის ინსპირაცია და შედეგზე ორიენტირებული გეგმები მთაში. საქმის წარმატება კეთილი მიზნებისთვის. ნინო ხაჟომია სამშაბათის ნარატივით გადაცემის ფარგლებში. მონტენეგროში გამართულ მსოფლიო კონგრესზე ახალგაზრდა სოციალისტების წარმომადგენელი მსოფლიო ახალგაზრდა სოციალისტების საერთაშორისო კავშირის გენერალურ მდივნად დაირჩიეს. ანა ფირცხალავა გადაცემის სტუმარია. ეს ქალების ნარატივია. კვანძო ლახიძესთან ერთად. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე სოფო კილაძე ევროპის ახალგაზრდული ასოციაციის გენერალური ასამბლეის მონაწილეებს პროექტის ადამიანის უფლებათა სამიტი 2018-ის ფარგლებში შეხვდა. კარგია, რომ ადრეული ასაკიდანვე ეჩვევით იზრუნოთ ადამიანებზე და ისწავლოთ უფრო მეტი ადამიანის უფლებების შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად ხელს შეუწყობს თქვენი როგორც საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლიანი მოქალაქეების ჩამოყალიბებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისთვის და ასევე თქვენი წარმატებისთვის აღნიშნავს.
აღნიშნა მისალმებელ სიტყვაში სოფო კილაძემ. ქართველი მუსიკოსისა და მომღერლის ირაკლი ჩარკვიანის ავტობიოგრაფიული რომანი გერმანულ ენაზე გამოიცემა, როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, 7 ცურვას გამომცემლობა DJ Liverlagi გამოსცემს. სამის შესახებ ინფორმაცია გამომცემლობის Facebook გვერდზე გავრცელდა და ჩვენც უმალ შევიტყეთ. ცხადია მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ოფიციალურად ვაცხადებთ ირაკლი ჩარკვიანის რომანი ზაფხულის დასაწყისში გამოიცემა, წერს გამომცემლობა. DJ Liverlagis Facebook გვერდზე წიგნის ყდაც გამოჩნდა, სხვა შორის 7 ცურვის ქართული გამოცემისგან განსხვავებით გერმანული თარგმანი წითელ ფერშია გადაწყვეტილი და მასზე ირაკლი ჩარკვიანის სხვადასხვა რაკურსში გადაღებული ფოტოა გამოსახული. 7 ცურვა ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობის ფარგლებში წიგნის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით ითარგმნა. გერმანული თარგმანი უინონა ბურლს ეკუთვნის, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ირაკლი ჩარკვიანის ავტობიოგრაფიული რომანი პირველად 2006 წელს გამომცემლობა ლოგოს პრესმა გამოსცა. Sony Classical-მა მარტის დასაწყისში შესანიშნავი ქართველი მეცო-სოპრანო სანიტა რაჭველიშვილის სადებიუტო ალბომი გამოსცა, სადაც მისი შესრულებით კლასიკური ნაწარმოებია შესული. ის არ არის თამარის საქართველოს დედოფალი, მაგრამ ის შეიძლებოდა ყოფილიყო მეცოების დედოფალი. რევისტა რიტმოს ამ შეფასებით უწევს რეკლამას ხმის ჩამწერი სტუდია ქართველი შემსრულებლის ახალ ჩანაწერს. ის ადამიანები, ვინც დისკი უკვე შეიძინა, უმაღლეს შეფასებას აძლევენ ანიტას შესრულებას. ერთ-ერთი მსმენელი წერს, რომ ის მსოფლიო კლასის ხმას ფლობს. შენ დედოფალი ხარ, ეს მაშინ გავაცნობიერე, როცა ლასკალაში პირველად ვნახე კარმენი, შენი შესრულებით აღნიშნავს კიდევ ერთი კომენტარის ავტორი. საქართველოში არსებული საბჭოთა არქიტექტურა ხშირად მოქცეულა მსოფლიოს წამყვანი ტელევიზიების, გაზეთებისა თუ ვებგვერდების ყურადღების ცენტრში დამეთანხმებით. ამჯერად ამით CNN დაინტერესდა. CNN საქართველოში არსებულ საბჭოთა მონუმენტებს, წარსულის ტიტანებს ეძახის. სტატიაში წერენ, საქართველოს წარსული აწმყოს ფარავს, რაც ყველგან ჩანს დაწყებული სოფლის გზებიდან დამთავრებული მთის მწვერვალებით. რკინის და ბეტონის მონუმენტებმა დროს გაუძლეს, როგორც მემკვიდრეობამ, რომელსაც როგორც წესი ყველა ივიწყებს ხოლმე. ფრანგული მოდის სახლის სამოსობაში ბალენსიაგას კრეატიულმა დირექტორმა დემნა გვასალიამ გაზაფხული ზაფხული 2018-ის კოლექცია ჩუსტები შემატა. ჩუსტები შავ და ლურჯ ფერებშია წარმოდგენილი, დამზადებულია ცხრის ტყავისგან სხვათა შორის და წინ კომპანიის ლოგო ახატია. ჩუსტების ფასი 595 ამერიკული დოლარი ღირს ქართულმა დიზაინერმა დემნა გვასალიამ. კრიტიკოსები და მსოფლიო მედია ალაპარაკა ცხადია, არაერთგზის ყოფილა დემნა გვასალია ჩვენი საუბრის მთავარი თემაც. ბალენსიაგას რეზინის კროქსების შემდეგ 9 მარტს ცნობილი გახდა, რომ ბაზარზე გამოვა ჩაკეცილი ფეხსაცმელი. მოდის ახალი ტენდენცია დემნა გვასალიასგან. ჩაკეცილი ფეხსაცმლის ღირებულება საშუალოდ 855 ბრიტანული ფუნტიდან 2900 ლარია დაახლოებით იწყება და გვასალიას კოლექციაში ასევე არის წინდები $120. მორიგი მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია. Forbes-ი წარმოგვიდგენს 7 ყველაზე ტრენდულ და ინოვაციურ smart საათებს წამყვანი ბრენდებისგან. ეგრეთ წოდებული smart საათების თამაში რა ფუნქციებით აუმჯობესებენ ბრენდები მაჯი საათებს, როგორია მათი ფუნქციონალური დატვირთვა და უნივერსალური დიზაინი. ვნახოთ კესო კაციტაძის სიუჟეტში. დროსთან ერთად იცვლება ტენდენციები, თანამედროვე ტექნოლოგიების გავლენები კი მოდურ აქსესუარებზეც აისახება. განახლებული ფუნქციებისა და დახვეწილი დიზაინის საუკეთესო შერწყმას საათებზე მსოფლიოს წამყვანი ბრენდები გვთავაზობენ. მიუხედავად იმისა, რომ ტომი ჰილფინგერის TH-24 მეშვიდედი მოდელი smart საათი ძალიან გავს მის კლასიკურ ანალოგს. ამ საათს აქვს რამდენიმე ისეთი მახასიათებელი, რომელთაც ყალობითაც თქვენ ყოველთვის ინფორმირებულები იქნებით. მას აქვს აქტივობის, მონიტორინგის, კალენდარის, ზარებისა და აპლიკაციური შეტყობინებების მიღების ფუნქციები. ტომი ჰილფინგერის smart საათი მუშაობს როგორც Android-ზე, ასევე iOS-ის მობილური კავშირის სისტემაზე. არავის გაკვირვებია, რომ დონა კარანის ჭკვიანი საათების პირველი ხაზი საოცრად მიმზიდველი და სასურველი აღმოჩნდა. კარანის საათი სახელწოდებით მინით გვთავაზობს სმარტფონების შეტყობინებებს, აქტივობისა და მიზნის მონიტორინგს და რაც მთავარია, ის დამტესაც არ საჭიროებს. ასევე შესაძლებელია საათი თქვენს ტელეფონს მიუერთოთ, შეცვალოთ მუსიკა, გადაიღოთ ფოტოები ან დარეკოთ ტელეფონზე ღილაკის ერთი დაჭერით. ბონუსის სახით საათს 3 სხვადასხვა ფერის სამაჯური მოყვება.
როგორც მოსალოდნელი იყო, ლუი ვიტონმა შექმნა ყველაზე ძვირადღირებული და ელეგანტური smartsaati სახელწოდებით Timber Horizon, რომელიც ძალიან საქმიანი მოგზაურებისთვისაა გათვლილი. Smartsaatების სტანდარტული მახასიათებლის გარდა ლუი ვიტონის საათს ცდომა აქვს ფრენების განრიგზე, მათ შორის აეროპორტიდან გამგზავრების, ტერმინალის, გასასვლელის, შესაძლო შეფერხებისა და თვითმფრინავის დაჯდომის დროსთან დაკავშირებულ ინფორმაციაზე. საათი ასევე უკავშირდება ლუი ვიტონის მსოფლიოს ქალაქების ცნობილ გზამკვლევს. Smartsaatი შეგიძლიათ ჩხაპის დროსაც არ მოიხსნათ. მისი სამაჯურების არჩევანი კი საკმაოდ დიდია. 30 განსხვავებულ სამაჯურზე გარდა საკუთარი ინიციალებისა შეგიძლიათ სურვილი სამეფს შეცვალოთ ციფერბლატი. მაიკლ კორსი კიდევ ერთი ცნობილი დიზაინერია, რომელიც 2017 წელს smartsaatების თამაშს შეუერთდა. მოვარდის Pro Crossfire smartsaat სახელწოდებით Brad Show ახასიათებს არა მარტო ცალცრად ელეგანტური სტილი, არამედ ცდომა სოციალურ მედიაზე, ტექსტურ და ელექტრონულ შეტყობინებებზე, ფიტნეს მონიტორინგსა და Google-ის ხმოვან აქტივაციაზე. I'm reading the news. Wow. Kate Spade საკუთარ smartsaatს აღწერს როგორც პერსონალურ გულშემატკივარს. საათი მიერთებულია Kate Spade-ის ნიუ-იორკულ აპლიკაციაზე, რომელიც სამართლებს თქვენს მოტივაციას და გთავაზობთ ყველაფერს იმისთვის, რომ იყოთ ორგანიზებული. მის მრავალრიცხოვან ფუნქციათა შორისაა ნაბიჯებისა და ძილის მონიტორინგი, ამოცანების დასახვა, მნიშვნელოვან მოვლენებამდე დარჩენილი დროის ათვლა და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ჭკვიანი საათით თქვენ ადვილად მოიყვანთ ცხოვრებას წესრიგში და რაც მთავარია, საათის მეშვეობით თქვენ ასევე selfies გადაღებასაც შეძლებთ. Forbes-ის მოდური საათების ბოლო ორი ადგილი ჰერმესმა და ტორი ბერჩმა გაინაწილეს. ქერიკი ჰერმესისა და ეფლის თანამშრომლობის შედეგად შექმნილი მესამე თაობის ყველაზე ჭკვიანი საათია, ხოლო რაც შეეხება ჰერმეს, ტორი ბერჩმა კომპანია Fitbit-თან ერთად შექმნა ელეგანტური საათი აქტივობისა და მონიტორინგის ფუნქციებით. თუ რა შესაძლებლობები დაემატება მომავლის საათებს და რით იქნება ის განსხვავებული თანამედროვესგან, ამას რო გვიჩვენებს, თუმცა როგორც ხედავთ, მთავარი დატვირთვის გარდა smartsaatები მრავალ მნიშვნელოვან ფუნქციას იძენენ, რომელიც ყოველდღიური ცხოვრების მნიშვნელოვან ასპექტებს გულისხმობს. იქნება ეს ძილის რეჟიმი, ჯანსაღი ცხოვრების წესის კონტროლი, მანძილი დანიშნულების ადგილამდე თუ დღის განრიგის ორგანიზება. დიდი მადლობა კესო კაციტაძეს ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის. smartsaatები ნამდვილად მნიშვნელოვანია და ჩვენ არაერთხელ გვქონია ამაზე ინფორმაცია და კიდევ გავაგრძელებთ საუბარს. ცხადია, რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ თბილისის მერია წყვეტს კონტრაქტს City Park-თან. ქალაქის მერმა კახი კავალძემ გააკეთა განცხადება, რომ 10 აპრილიდან კონტრაქტი აღარ იქნება ძალაში. ჩვენც ვართ ცხადია მოვლენების ცენტრში, ბევრისთვის საინტერესო ინფორმაცია გავავრცელეთ. აუცილებლად მოგეწვით ამ მძრავ ინფორმაციას უკვე მომდევნო გადაცემებში და პროფესიული წარმატება, მრავალი ბარიერის გადალახვა და გამოცდილება, რომლის შედეგად ახალი ინსპირაცია იბადება. მორიგი შესაძლებლობების გამოყენება კვლავ შედეგიან და მნიშვნელოვან ნაბიჯად იქცევა. წარმატებული ჟურნალისტი მთაში და კეთილი მიზნები. ნინო ხაჟომია მამოტივირებელი ნარატივით სამშაბათის გადაცემაში. ნინო, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი ხანია ველი თქვენს გამოჩენას ქალების ნარატივის სერიალში უნდა ვაღიარო. მადლობა დროის დათმობისთვის. გვანცავ ამ წუთას მოვდივარ მთიდან. თიდან მოდიხარ გათურთული არაჩვეულებრივი ენერგეტიკით, სხვათა შორის ეს იგრძნობა და ჩვენი მაყურებელიც იგრძნობს, ამას დარწმუნებული ვარ. წარმატებული ადამიანი მიდის მთაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ახალი საქმის დასაწყებად ცხადია, შედეგიანად ავითარებს პროცესს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მცირე ხანში ეს უნდა აღვნიშნოთ და ეყრდნობა მთავარ მიზანს. რა არის ის მიზანი, რომელმაც მთაში აგიყვანათ? ქალებზე ხო არსებობს სტერეოტიპი, რომ კრიზისულ სიტუაციაში არ შეგვიძლია გადაწყვეტილებებს მიიღება, რისკზე არ მივდივართ. ნუ ბიზნესი საერთოდ ქალის საქმე არ არის. ხშირად ხდება ასეთი გამონათქვამი, კი ბატონო. საქმის კეთებისთვის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო საქმე, რომელსაც ვაკეთებ, უნდა მიყვარდეს აუცილებლად და ადამიანი, რომელთანაც ერთად საქმეს ვაკეთებ, ის უნდა იყოს არ უნდა მომცეს დაღლის საშუალება, იმიტომ რომ ბიზნესში დაღლა დაბუღველია. ხო, ნუ მთაჩემი ინსპირაცია აწლებია, სულ მთაში ვარ და როგორც კი გამოჩნდა ადამიანი ჩემს ცხოვრებაში, რომელიც ყველა ჩემს გიჟურ წამოწყებას ესე სტაბილურად შვიდად მიიღებდა,
წავედი მთაში ბიზნესის საკეთებლად გუდაურში. რამდენი ხანია რაც მთაში ხარ, ნინო? რამდენი ხანი? ნოემბრიდან დაწყებული ვარ მთაში, იმიტომ რომ ნოემბერში დავიწყეთ მშენება და ეს იყო რაღაც წარმოუდგენლად რთული პროცესი, იმიტომ რომ გუდაურში უკვე თოვლი იყო და ვაშენებდით 3030 მეტრზე ზღვის დონიდან, სადაც აი ყველაფერი ხან კესბორელი თავ გქონდა, ხან ხელი თავ გქონდა, ხან მანქანით ყველაფერი გამოცხადდა. უყვარს სიმაღლეები, ნინო და მეთანხმებით არაჩვეულებრივ კადრებს ვხედავ ახლა ჩვენ მაყურებელს ეცლება. საშუალება მამოტივირებელი კადრებია ნამდვილად და ძალიან ლამაზი გარემო, რომელშიც კიდევ უფრო მეტი ინსპირაცია იბადება. ცხადია, სამუშაო პროცესი საკმაოდ დამტვირთველი, თუმცა მიუხედავად ლამაზი კადრებისა და არაჩვეულებრივი გარემოში, თოვლში, სიცივეში და არც თუ ისე კომფორტულ გარემოში. ალბათ, სწორედ სამუშაო თვალსაზრისით ეს თქვენგან უნდა გავიგოთ და მივიღოთ ინფორმაცია. ბიზნესის აწყობა სწორედ ამ ვითარებაში. რა პერიოდი დასჭირდა კაფეს შექმნას და ამ სილამაზეების ჩამოყალიბებას? 15 ნოემბერს დავიწყეთ შენება. 3 თებერვალს გავხსენით უკვე კაფე. აი, ასე მარტივად, მოკლე დროში შეძენით ყველაფერი. ვინ გეხმარებოდათ? მე ვიცი რომ თქვენი შვილი იყო აქტიურად ჩართული პროცესებში. ჩემი შვილი ჩართო ბოლო პერიოდში, პრინციპში აი მე და ჩემი მეგობარი, რომელიც ჩემი პარტნიორია, ვაშენებდით ნოემბრიდან მოყოლებული. მე მიწევდა ჩამოსვლა, იმიტომ რომ გარდა ბიზნესისა მე მაქვს ოჯახი და ქალებზე კიდევ ეს დამატებითი ტვირთი არის, რაც უნდა გაითვალისწინონ. მამაკაცებმა ჩვენ უფრო ბევრ რამეს ვაკეთებთ ბიზნესთან ერთად ოჯახსაც ვულით. ნოემბრიდან მოყოლებული მე ვარ გუდაურში, ჩემს მეგობართან ერთად, ვისთანაც ერთად ეს ბიზნესი დავიწყეთ და 3 თებერვალს შევძელით რომ გაგვეხსნა, იმიტომ რომ წელს თოვლმა გვაცალა, საძირკველი ჩაგვაცხმევიდა, მაგრამ მე უკვე ძალიან მძიმე პირობებში გვიწევდა მუშაობა. ნინო, ადგილობრივები თუ ყავთ დასაქმებული, აი საინტერესო ადგილობრივების დასაქმება რამდენად ხერხდება, ქალების დასაქმებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ჩემი მამოტივირებელი იყო რომ ამ ბიზნესში მაქსიმალურად ბევრი ადგილობრივი დამეკავებინა. ამ წუთას არის დასაქმებული მხოლოდ ერთი ჩემი მეგობარი, ვაჟა, ადგილობრივი. და მინდოდა ბევრი ქალი დამესაქმებინა, თუმცა ეს აღმოჩნდა შეუძლებელი. რატომ? რატომ? იმიტომ რომ როცა ცხოვრობ მთაში, თქვა ხადას ხეობაში, სოფელ წერეში, ყავს შვილები, ყავს ოჯახი. არ არის არანაირი პირობა, რომ თქვათ ბავშვები მიიყვანო ბაღში, ის გამოთავისუფლებული დრო დაუთმო, შენს კარიერულ წინსვლას, გავითარებას, საკუთარი შემოსავლის მიღება შეძლო, ხო? ძირითადად ქალები მთაში სხედან სახლში, ულიან ოჯახს, ულიან ოჯახურ მეურნეობებს და მათ არ აქვთ იმდენი დრო, რომ დასაქმდნენ. თუმცა სურვილი თუ გამოუხატავთ, ნინო. სურვილი არის, მაგრამ დრო არ აქვს და ხელშეწყობაც არ აქვს ამისთვის. თუმცა თქვენი მთავარი მიზანი, ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება სწორედ ადამიანების დასაქმება მთაში, ქალების გაძლიერება, მიემართება აბსოლუტურად ქალების გაძლიერება ყველაზე მნიშვნელოვანია მთაში და ეს არ არის პროექტი, რომელსაც ვასრულებ, იმიტომ რომ ზაფხული მოდის, ჩემთვის ნებისმიერი ახალი გამოწვევა ვიცი, შეჩვეული ვართ. თქვენ გამოწვევებს შედეგებს. ვამბობ, რომ გუდაურს აქვს პერსპექტივა იყოს ძალიან წარმატებული ზაფხულის კურორტი. გუდაური შეიძლება იყოს ჰაბი დარიალის ხეობაში ჩაუმცველებისთვის, ხადას ხეობაში ჩაუმცველებისთვის, ტრუსოს ხეობაში ჩაუმცველებისთვის. ეხლა ვარ იმ სიტუაციაში, რომ გეგმა უკვე ზაფხულის მარშრუტებს და ტურიზმის განვითარებას მთაში. ეს არის მთავარი მიზანი, რომ ჩართული იყოს სამუშაო პროცესში გადაცემის დაწყებამდეც, ნახშირის შესყიდვაზე საუბრობდა. ძალიან საინტერესოდ არის ჩართული სწორედ პროცესში, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან ისევ ინსპირირებული ხართ დაწყებული საქმის გაფართოებით და კიდევ უფრო დიდი მასშტაბებისთვის ემზადებით ახალი საქმით თუ ჟურნალისტიკის მიმართ მონატრება გარკვეულწილად მაინც ჭარბობს? არა, ძალიან დასვენებული ვარ. აი 3 თვე არ მიყურებია ტელევიზორისთვის და გუშინ მოხევებთან ერთად საუბრობდით გუდაურში, რომ აი ვინ არის განათლების მინისტრი. არ ვიცი. და რა ბედნიერი ვარ, რომ არ ვიცი. არ ვიცი. ასეთი რამე ნინოს ცხოვრებაში პირველად მოხდა. ბოლო 20 წლის განმავლობაში პირველად მოხდა. გადავინაცვლოთ წლების წინ და პირველი პროფესიული არჩევანი გავიხსენოთ, რადგან ჟურნალისტიკა ვახსენეთ, შეუძლებელია თქვენი პორტფელი არ შევქმნათ ქალების ნარატივში. როგორ იწყებდით კარიერას, ნინო? რა იყო თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი? პირველი პროფესიული არჩევანი იყო, ჩამოვედი, სწავლობდი სტატებში, ჩამოვედი და 2001 წელს დავიწყე იმ დროისთვის ყველაზე წარმატებულ პროექტში მუშაობა, ეს იყო 60 წუთი. მახსოვს, იმდენად ძნელი იყო ჩემთვის
მისთვის, ხო? ამერიკიდან ჩამოვედი სუქანი, მოწესრიგებული ფუმფულა გოგო, და საღამოს რომ მიმქონდა რაღაც 500 გვერდი საბუთი, რაც უნდა წამეკითხა სახლში და ვერ ვჭამდი, ვერ სვავდი, იმიტომ რომ ინტერვიუსთვის მომზადებოდი, რაღაცა კვირაში ვიკლებდი 7 კილოს. მაგრამ ესეც ჩემი გამოწვევა იყო, რომ მე უნდა დამიმტკიცებინა, რომ ქალებს ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ. თავიდანვე ამას ამტკიცებდით და შედეგიც ახაზია პრინციპში. დღეს რა ტიპის გადაცემას გააკეთებდით, ნინო, მოგზაურობაზე და ღვთისმოსახლეობაზე მაგალითად. მე აქვე მინდა იდეა დაიბადოს ქალების ნარატივში. სიამოვნებით გავაკეთებდი გადაცემას სოფლის განვითარებაზე. იმიტომ რომ დღესაც მიმაჩნია თუ არ არის ძლიერი სოფელი და თუ თაში სოფელში ხალხი არ დადგა, მათ უნდა გქონდეთ ნორმალურად ცხოვრების საშუალება. ეს არ ეხება მარტო სოფლის მეურნეობას, სოფელი უნდა იყოს განვითარებული, უნდა იყოს მოწესრიგებული განათლების სისტემა, უნდა იყოს ახალგაზრდებისთვის გარემო. ხო, აი დიდი სიამოვნებით გავაკეთებდი გადაცემას, რომელიც მისცემდა მიმართულებას თქვა სხვადასხვა რეგიონში არსებულ და ასევე ქალების დასაქმებაზე იქნებოდა აქცენტირება ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ძალიან საინტერესოა თქვენს მიერ დაწერილ ბლოგს წავაწყდი სხვა შორის რამდენიმე ხნის წინ. ახლა რაზე წერს ნინო ხაშომია თუ აქვს დრო ამისთვის? იმ პირობებში რომ ხანდახან შეთიც არ არის მთაში და ეხლა ნინო ხაშომიას არ აქვს დრო, ეხლა ნინო ხაშომიას აქვს დრო, რომ ნახშირი იყიდოს, მთაზე პროდუქცია იტანოს და ეს ანიჭებს მას უდიდეს სიამოვნებას. ხო, იმიტომ რომ ბიზნესში აღარ რჩება, მithumetes აი როცა სტარტაპია ბიზნესი, ხო, არაფრის დრო აღარ რჩება. ვიცი რომ სპორტული ცხოვრება ყოველთვის იყო თქვენი არჩევანი, ეს ვიზუალზე არ მკითხო, როდის ვიდექი ბოლოს თხილამურზე. აი ეს მინდოდა მეკითხა ზუსტად ბიზნესის მარშის პარალელურად. იმიტომ რომ დამაგვიანდა საბაგიროები გაითიშა და უბრალოდ უნდა ჩამოსულიყავი თბილისში, თქვენთან მოსულიყავი და ღამე ჩამოსულიყავი თხილამურზე. ჩამოსვლიანებით გაგზავნეთ რატომ გაითიშა საბაგიროები შუქი წავიდა? არა, 5 საათზე ითიშება საბაგირო, იქეთ ვერ გავთვალეთ დრო. მე 330 მეტრზე ვარ ზღვის დონიდან და ამიტომ იქ მხოლოდ საბაგიროთი თუ მოხვდებით სხვანაირად 3030 მეტრი ზღვის დონიდან სიცივე, ბუნების განსაკუთრებული შეგრძნება. მე მაინტერესებს თქვენი სამომავლო გეგმები კიდევ ყოველთვის კრეატივზე ორიენტირებული ნინო ხაჟომიას, რომელიც დარწმუნებული ვარ კიდევ სიახლეებს შემოგთავაზებს და ეს იქნება განხილვის საგანი ქალების ნარატივში. აი ბუნებაში მაგალითად წიგნის წერის ინსპირაცია არ გებადებათ? ბუნებაში მებადება არა. ჯერჯერობით არ მებადება? ბუნებით კვობის ინსპირაცია. კიდევ სათხედავთ ინსპირაციას არსებული კრეატივის ფონზე მაშინ. რა არის მომდევნო ნაბიჯი თქვენთვის? მომდევნო ნაბიჯი არის ჩემთვის მთა, ტურიზმის განვითარება. ძალიან ბევრი რაღაცაა სადახავი, უბრალოდ მე ძალიან კარგად ვიცნობ იმ მხარეს და იმიტომ წავედი. მიყვარს მთა და აუცილებლად იქნება ძალიან საინტერესო შემოთავაზებები ზაფხულში. ეს იქნება ისეთი მარშრუტები, რაც აქამდე არ არის, მით უმეტეს ქართველი ტურისტისთვის ცნობილი. და ქართველებისთვისაც სიურპრიზი იქნება და უცხოელი ტურისტებისთვისაც. უცხოელი ტურისტებისთვისაც. ჩემი შვილი მუდმივად მე ვძვის, რომ აი ჩემები ისვენებენ რაღაც ანტალიაში, რაღაც შვეიცარიაში. დედი, საქართველოში არის ძალიან ბევრი რაღაც სანახავი. და მოდი ჯერ საქართველოს განახებ და შვეიცარიაში, ანტალიაში და სვეცკი ადგილებზე თვითონ წადივენ. თუმცა უსვეცკეს ადგილას ვართ ახლა ჩვენ, ხო, საქართველოში თუ გავითვალისწინებთ იმ სიურპრიზებს, რომელსაც გვთავაზობთ და იმ აღმოჩენებს, რომელსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ ქალების ნარატივში. თქვენი პატარა შვილიც ჩაერთვება, დარწმუნებული ვარ პროცესებში, შენების, ბიზნესის, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაშიც, იმიტომ რომ მის მაგალითს აუცილებლად მიყვება, იმიტომ იმდენად ინსპირირებულია თქვენი შვილი, სწორედ საქმეშია ჩართული, როგორც ვიცი, ეთერს გარეთ საუბრობდით რომ ის მისცემს მაგალითს უკვე სხვა პატარებსაც. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იმ ინსპირირებული საუბრისთვის, რომელიც გვჭირდება ნამდვილად მამოტივირებელი საუბრისთვის. მე კიდევ ერთხელ მოვაწოდებ. თუ ქალებს შეგვიძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება. ნამდვილად შეგვიძლია ქალებს ბევრი რამის გაკეთება. მე იმედი მაქვს, რომ შემდეგი სტუმრობისას უკვე დასაქმებულ ქალებზე ვისაუბრებთ, მთაში დასაქმებულ ქალებზე, მათ მიეცემათ ამის საშუალება და დრო, რადგან აქვთ სურვილი ამის საშუალება აუცილებლად უნდა მიეცათ და შემდეგ კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი იქნება მთაში, წინ გადადგმული ნაბიჯი, სწორედ თქვენი ორგანიზებული. უღრმესი მადლობა ჟურნალისტ ნინო ხაჟომიას, რომელიც გადავიდა მთაში საცხოვრებლად კეთილი საქმისთვის. საინტერესო ნარატივისთვის უღრმეს მადლობას უხდით მას, ველით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით.
გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია, ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125 სახლი თბილისის შუაგულში. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Superze, GeForce Premiumze და GeForce Eurodizalze, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა, ორივე კამერით ერთდროულად გადაღება, CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რვა გოლეთიანი ჰოლოგრამით, ონლაინ მაღაზიაში goletiani.G. შენ რომელ კოკა-კოლას ირჩევ? კლასიკურს თუ შაქრის გარეშე? სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden Batumi ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი Batumi გამსახურდიას 28-30. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველა საზღვარს შლის. კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. ოცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადორზე. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. რა არის იდეალური დასვენება ბავშვებისთვის? გართობა, მეგობრების შეძენა, საოცარი აღმოჩენები და რა თქმა უნდა თბილი ლურჯი ზღვა. საბავშვო ბანაკი ელინ კამპსკურას ჰალკიდიკის ნახევარკუნძულზე. თავაზობთ თქვენი შვილის უზრუნველ, კომფორტულ და მხიარულ საბავშვო არდადეგებს საბერძნეთის მზიან სანაპიროზე. ინტერაქტიული თამაშები, მასტერკლასები და ჯგუფური აქტივობები კიდევ უფრო განავითარებს თქვენი შვილების შემოქმედებით უნარებს და სხარდაზროვნებას. თითოეულ ბავშვს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა. აღმოჩინე მთელი საბერძნეთი მუზეუმის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს www.muzeumidis.G. ახალი Head & Shoulders Men Ultra ძლიერი მოქმედების აქტივატორები ქერწლისაგან საუკეთესო დაცვასა და ძლიერ თმას გპირდებათ. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. თბილისის მერია გაცნობებთ, რომ საბურთალოზე მოძრაობის განტვირთვის მიზნით სატრანსპორტო სქემებში ცვლილებაა.
იონა ვაკელის ქუჩა ვაჟა-ფშაველადან ყაზბეგის გამზირამდე გაცალმხრივდა. ორმხრივი მოძრაობა შენარჩუნდა მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის და დაიხაზა შესაბამისი სატრანსპორტო ზოლი. ავტობუსებსა და სამარშრუტო ტაქსებს ყაზბეგიდან გადაადგილება შეუძლიათ ვაჟა-ფშაველას გამზირზე ან პირდაპირ. გაცალმხრივდა ოთარ ჭილაძის ქუჩა ყაზბეგიდან ვაჟა-ფშაველას გამზირამდე. ყაზბეგის გამზირიდან ჭილაძის ქუჩის მეშვეობით მოძრაობის გაგრძელება შესაძლებელია ვაჟა-ფშაველაზე ან პირდაპირ. ასევე აპრილიდან ცვლილება ეხება იოსებიძე ქუთათელის მიმართულებას. იოსებიძის ქუჩაზე ქუთათელიდან კალანდაძის ქუჩამდე ცალმხრივი მოძრაობის მიმართულება შებრუნდება. ტრანსპორტი ქუთათელის ქუჩაზე შარტავასა და ხვიჩიას ქუჩებიდან შევა. ავტომობილები კალანდაძის ქუჩის გზაჯვარედინზე გადაადგილდებიან ან მარცხნივ პეკინის ქუჩისკენ ან პირდაპირ იოსებიძის ქუჩაზე. გაუფრთხილდი ქალაქს. ხელი შეუწყო მოძრაობის მოწესრიგებას. Hey boy, taste the feeling, move boy. I put the clock on you boy. You can't miss me when you get knocked down, get up again. Hey boy, taste the feeling, move boy. რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი, ეს ბედნიერება. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. საქართველომ რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონაპოვარია. ვიცოდეთ, ამ მონაპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის აკრძალვა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ტერეზა მეი რუსეთს საჯაროდ დასდო ბრალი გაეროს ყოფილი აგენტის პოლკოვნიკის სერგეი სკრიპალიას და მისი ქალიშვილის მკვლელობის მცდელობაში, ასევე მე მოსკოვისთვის მორიგი სანქციების დაწესებაც დაანონსა. ბრიტანეთის სპეცსამსახურები მზად არიან წარადგინონ დამადასტურებელი მტკიცებულებები, რომ თავდასხმის უკან სწორედ მოსკოვი დგას. ამავე წყაროს ინფორმაციით სკრიპალიას მოწამვლაზე პასუხისმგებელ პირებს 48 საათის განმავლობაში დაასახელებენ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თავის მეუღლეზე მელანია ტრამპზე ვილაპარაკა, როგორც თეთრი სახლის ლიდერმა თქვა, თეთრი სახლის დიასახლისის ცხოვრება ადვილი სულაც არ არის. განსაცვიფრებელი პირველი ლედიის მშვენიერი ადამიანები ფიქრობთ, რომ მისი ცხოვრება მარტივია. ეს არც ისე ადვილია, განაცხადა დონალდ ტრამპმა პენსილვანიაში მხარდამჭერების წინაშე სიტყვით გამოსვლისას. ვეთანხმებით ცხადია მას სწორედ ამ მოსაზრებაში. ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის მელანიას ცხოვრება რომ ადვილი არა, ეს მაშინ კიდევ უფრო გამოჩნდა, როდესაც ჟურნალ Playboy-ის მოდელმა კარენ მაკდუგალმა გამოცემა ნიუ-იორკერში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან დონალდ ტრამპთან ურთიერთობის შესახებ უამბო. ჩვენ გვახსოვს ეს ფაქტიც კარგად, მაშინ როდესაც პრეზიდენტს უკვე ყავდა მეუღლე მელანია, როდესაც შვეიცარიაში დაუსის ეკონომიკურ ფორუმზე ამერიკის პრეზიდენტი მეუღლის გარეშე ჩავიდა. გერმანულმა დაიველთმა ივარაუდა, რომ მიზეზი ტრამპის პორნო ვარსკვლავებთან კავშირზე დაწყებული სკანდალია და ამის გამო ცოლ-ქმარს შორის განხეთქილებაც იყო. ჩვენ არ გამოგრჩენია თვალთახედვიდან სწორედ ეს ინფორმაცია. სად გაქრა ამელია ერჰარტი? ამ კითხვაზე მეცნიერები წლებია პასუხს ეძებენ, თუმცა უთხოვარი მტკიცებულება ჯერჯერობით ისევ არ არსებობს. ეს რეალობა შესაძლოა სულ მალე შეიცვალოს. ანთროპოლოგიის პროფესორი რიჩარდ იანცი ამბობს, რომ 1940 წელს ნიკუმაროროს კუნძულზე აღმოჩენილი ძვლები შესაძლოა ამელია ერჰარტს ეკუთვნოდეს. რიჩარდ იანცი წერს, რომ როდესაც ძვლები აღმოაჩინეს, არსებობდა ვარაუდი, რომ ის ერჰარტს ეკუთვნოდა, თუმცა 1951 წელს ფიჯიში ჩატარებული ექსპერტიზით დამტკიცდა, რომ ძვლები მამაკაცს ეკუთვნოდა. მას შემდეგ აღმოჩენილი ძვლები დაიკარგა, თუმცა თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებისა და იანცის
ინფორმაციის გათვლებით მეცნიერი ფიქრობს, რომ ერჰარტის აგებულება უფრო მეტად შეესაბამება კუნძულზე აღმოჩენილ ძვლებს, ვიდრე სხვა სავარაუდო ინდივიდუალების 99%-ს. იანცის თქმით, ნიკუმაროროზე აღმოჩენილი ძვლების შემთხვევაში დოკუმენტურად დადასტურებული ერთადერთი კანდიდატი, ვისაც შეიძლება ძვლები ეკუთვნოდეს, ამელია ერჰარტი გახლავთ სწორედ. ამელია ერჰარტი შეგახსენეთ პირველი ქალი მფრინავი იყო, რომელმაც 1932 წელს სოლო გაფრენა შეესრულა და ატლანტის ოკეანეს გადაუფრინა. გარდა ამ მფრინავებისა, ერჰარტი ცნობილი ამერიკელი მწერალი გახლდათ, რომლის სათავგადასავლო ჟანრის ნაწარმოებიც უდიდესი პოპულარობით სარგებლობდა. ერჰარტი გამორჩეული იყო სამოქალაქო აქტივიზმითაც, ის აქტიურად ლობირებდა ქალთა უფლებებს თემასთან, პროპაგანდას უწევდა მეცნიერებას და პოლიტიკაში ქალების როლის ზრდასაც სხვათა შორის. ფილმმა შავი პანტერა მსოფლიოს კინოთეატრში გაქირავებიდან უკვე $1 მილიარდამდე შემოსავალი მიიღო. ფილმის პრემიერა 13 თებერვალს შედგა. გვახსოვს ინფორმაციას BBC ავრცელებს. IMDb-ის ცნობით აქამდე მილიარდზე მეტი შემოსავალი მხოლოდ 32 ფილმს ჰქონდა მიღებული, მათ შორის ბოლო 2017 წელს გამოსული ანიმაციური ფილმი Frozen-ი და 2012 წელს გამოსული Skyfall-ი. ფილმის სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის არის და განვიხილეთ კიდეც მისი სიუჟეტი არაერთგზის ქალების ნარატივშიც. ბებია დედის ხაზით ყველაზე დიდ როლს ასრულებს ბავშვის ცხოვრებაში. გენეტიკოსების დასკვნის შესახებ Tap Infant წერს, გენეტიკოსების დასკვნით ბებია დედის ხაზით, როგორც უკვე აღნიშნეთ, არა მარტო გადასცემს ბავშვს აუცილებელ ცოდნის უნარებს, ჩუქნის სითბოსა და სიყვარულს, თუმცა აქვთ აქტიური ურთიერთობა ცხადია და ბავშვი ისედაც დიდ დროს ატარებს ბებიასთან. არამედ მათი კავშირი ბევრად უფრო ღრმა არის. მეცნიერების დასტურით სპეციალისტები ამბობენ, რომ გენეტიკური ინფორმაციის დიდ ნაწილს ბავშვები დედის ხაზით ბებიისგან იღებენ. როდესაც საქმე გენეტიკას ეხება, რაიმეს წინასწარ გათვლა, რა თქმა უნდა, რთულია. უბრალოდ ეს ყველაზე გავრცელებული შემთხვევა და ყველაზე ხშირი გამოკვლეული სპეციალისტების მიერ. ბავშვები გენეტიკურად არა მხოლოდ მშობლის ნიშან-თვისებებს, არამედ ბებია ბაბუის ნიშან-თვისებებსაც იღებენ, რადგან მშობლებიც ხომ, რა თქმა უნდა, თავიანთი მშობლების დნმ-ის მატარებლები არიან, ამიტომ მშობლებისთვის მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, თუ რა უდიდესი როლი აქვს ბებია ბაბუას ბავშვის ემოციური ინტელექტის განვითარებაში. აბსოლუტურად ვეთანხმებით მეცნიერებს, პრინციპში სიახლე არ ყოფილა, თუმცა დადასტურებული უფრო მნიშვნელოვანია ცხადია. ამერიკის მოსახლეობას მკერდის კიბოს წინასწარი დიაგნოსტიკა სახლიდან გაუსრულად კომპანია 23&Me's მიერ შექმნილი ტესტის საშუალებით შეეძლებათ. ტესტი შეერთებული შტატების საკვების და მედიკამენტების ადმინისტრაციამ ცოტა ხნის წინ ოფიციალურად დაამტკიცა. კიდევ უფრო მეტი დეტალი ვნახოთ სიუჟეტში. ალბათ ბევრისთვის აქამდე წარმოუდგენელი იყო თუ როგორ შეიძლება მკერდის კიბოს გენეტიკური რისკის ანალიზი სახლიდან სულ რამდენიმე მარტივი პროცედურით ჩაეტარებინა. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს ამ პროცედურის გამოცდა საკუთარ თავზე უკვე შეუძლიათ, რისთვისაც მხოლოდ აფთიაქში მისვლაა საჭირო, სადაც ეს ტესტი ურეცეპტოდ გაიცემა. ამასთან ეს მეთოდი ბევრად უფრო იაფია, ვიდრე ექიმთან მისვლა და დიაგნოსტიკა. მას შემდეგ, რაც ქალი აფთიაქში მკერდის კიბოს დიაგნოსტიკის მიზნით ტესტს იყიდის, ნერწყვის ანალიზის მეშვეობით სახლშივე შეუძლია გაიგოს, სიმსივნის რისკები აღინიშნება თუ არა. თუმცა საკვების და მედიკამენტების ადმინისტრაცია იმ რისკებზე საუბრობს, რაც შეიძლება ამ მეთოდმა ქალებს მოუტანოს. მათი თქმით, თუ ტესტი მკერდის კიბოს დაბალ რისკებზე მიგვითითებს, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ შვიდად უნდა ვიყოთ. პირველი ტესტი გენის მხოლოდ 3 მუტაციით გამოწვეულ რისკს აფიქსირებს, მაშინ როცა ცნობილია, რომ გენეტიკური მუტაციების რაოდენობა 1000 საჭარბებს. რისკ ფაქტორებში ექიმები ასევე გამოყოფენ იმასაც, რომ ტესტი არ გამოდგება ანალიზების ჩამნაცვლებელ მექანიზმად. ამიტომ თავის დაზღვევის მიზნით ექიმთან ვიზიტი მაინც აუცილებელია. მკერდის კიბო ამერიკელ ქალებში გარდაცვალების მიზეზებს შორის რიგით მეორეა. კიბოს ამერიკული საზოგადოება ვარაუდობს, რომ წელს შეერთებულ შტატებში სულ ცოტა ძუძუს კიბოს 260,000 ახალი დიაგნოზი დაისმება. შესაბამისად, ამ დაავადებაზე მუშაობა აქტიურ რეჟიმში კვლავ მიმდინარეობს. დიდი მადლობა ანუკა საინტერესო სიუჟეტისთვის და მორიგი საინტერესო სტუმრის შესახვედრად ვემზადებით. ის ამ წელს მსოფლიოს ახალგაზრდა სოციალისტთა საერთაშორისო კავშირის გენერალურ მდივნად აირჩიეს, თუმცა მანამდე ამავე ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტად მუშაობდა, გახდა ფემინიზმის სამუშაო ჯგუფის კოორდინატორი და საკონტროლო კომისიის წევრი, ევროსაბჭოს ახალგაზრდული საბჭოს გამგეობის წევრადაც უმუშავია და კიდევ მრავალი აქტიური ნაბიჯი გადაუდგამს. ანა ფირცხალავა ნარატისტვისთვის ცხადია მზადა და მივესალმებით მას. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის ანა. მე
გაკვირვებული ვარ ფაქტობრივად აი თქვენს მონაცემებს ვკითხულობდი ვეცნობოდი სანამ თქვენ მოგზანდებოდით გადაცემის ქალების ნარატივი და ამ პატარა ასაკში ამხელა წარმატების მიღწევა თანაც ისეთ საპასუხისმგებლო ორგანიზაციებში სწორედ ხელმძღვანელ პირად მუშაობის გამოცდილებით რომ ნამდვილად ვფიქრობდი ნეტო რამდენი წლისაა ანა თქო პირდაპირ ეთერში ცხადია არ გისვამ შეკითხვას მაგრამ მაინც ვიტყვი რომ პატარა ასაკში მიაღწიეთ საკმაოდ დიდ წარმატებას ბასკეთის უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე გენდერის და ფემინიზმის კვლევების განხრით მიიღეთ გამოცდილება ესეც ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ჩემი გადაცემისთვის და აუცილებლად უნდა შევეხო ამ თემას ცოდნა და ხერხი რომელიც საქართველოში ჩამოიტანეთ და რეალიზებას ახერხებს სწორედ ეს მიმართულება მაინტერესებს ამდენი ხნის განმავლობაში მოგესალმებით მადლობა რომ მომიწვიეთ ქალების ნარატივში მნიშვნელოვანი გადაცემაა და რაც შეეხება ჩემ გამოცდილებას და ჩემ წარსულს განათლებას და საქმიანობას ბასკეთის უნივერსიტეტი ახსენეთ წავედი მაგისტრატურაზე იმიტომ რომ საქართველოში მუშაობდი ამ თემებზე გენდერული თანასწორობის თემებზე პროექტებში ვიყავი სხვადასხვა პროექტებში ჩართული მაგრამ ხვდებოდი რომ აკლდა რაღაცა თეორიული გამოცდილება ცოდნა ამ მიმართულებით და ორი კურდღელი ერთად დავიჭირე, იმიტომ რომ ესპანურს სწავლობდი მანამდე უნივერსიტეტში, თან მაინტერესებდა გენდერული თანასწორობის და ფემინიზმის მიმართულება და კვლევები და ნახე ეს მაგისტრატურა, მოვიპოვე დაფინანსება გრანტი და წავედი ესპანეთში. ეს იყო ყველაზე საინტერესო ერთი წელი ცოდნის მხრივ, იმიტომ რომ ეს იყო გარემო, სადაც საშუალება მოგვეცა ძალიან ბევრ თეორიულ ფემინიზმის თეორიულ მხარეს გავცნობოდით, მაგრამ ყველაზე მთავარი თქვენაც ახსენეთ ამ ცოდნას როგორ გამოიყენებ პრაქტიკაში და საქართველოში დაბრუნების შემდეგ და არა მარტო საქართველოში დაბრუნების შემდეგ ჩემ საქმიანობაში ძალიან მადგება, იმიტომ რომ როგორც ჩემი ორგანიზაცია UC, რომლის გენერალური მდივანიც ვარ, ჩვენ მუშაობთ ამ ფემინიზმის თემებზე, სამუშაო ჯგუფიც გვაქვს, რომლის კოორდინატორიც ვიყავი და აი ამ ცოდნას და თეორიებს უშუალოდ პრაქტიკებში და პროექტებში ვერგავთ ხოლმე და აი ამაში ვიყენებ ჩემ გამოცდილებას. ის მიღებული გამოცდილება მოერგოს ქართულ რეალობას, სხვა ქვეყანას, სხვა მიმართულებას სჭირდება. სწორედ საქართველოს მორგებული რამდენად გაგიჭირდათ და რამდენად ბევრი ბარიერის გადალახვა მოგიწიათ მიუხედავად მიღებული ცოდნისა. დანიშნულოვანია კონტექსტი, რა თქმა უნდა, იქ ესპანეთში ქალთა გენდერული თანასწორობა და ქალთა ჩაგვრა უნივერსალურია, ყველას გვაქვს, ყველა ქვეყანაში მიუხედავად განვითარების დონისა, ყველგან არსებობს ეს პრობლემა, მაგრამ იქ ვნახე, რომ ეს არის ძალიან დამოკიდებული კონტექსტზე, როგორ დანერგავ ამ ყველაფერს კონტექსტში. საქართველოში ამ მხრივ ძალიან პოზიტიური ნაბიჯები იდგმება ბოლო დროს, მაგრამ არის ძალიან დიდი პრობლემები განსაკუთრებით, აი მაგალითად ქალთა მიმართ ძალადობის, ოჯახის ძალადობის მხრივ და სწორედ აი მაგალითად რამდენიმე დღის წინ 8 მარტი იყო და ეს დღე არის იმის რომ რა თქმა უნდა აღვნიშნოთ ეს მიღწევები და მიღწევები რაც ამ კუთხით გადაიდგა ბოლო პერიოდში, მაგრამ აუცილებელია გავიხსენოთ აი ეს პრობლემები, რაც დღის წესრიგში ისევ არსებობს, მაგალითად თუნდაც ეს ქალთა მიმართ ძალადობის პრობლემა, რომელიც ძალიან აქტუალურია და აი ამ მხრივ აუცილებელია რომ ვიმუშაოთ ყველამ აქტიურად და ნახოთ გამო. თქვენ არაკლებთ ამას ძალებს ნამდვილად. ანა, მნიშვნელოვანია, როცა სოფლიო ახალგაზრდა სოციალისტთა საერთაშორისო კავშირს ქართველი გენერალური მდივანი ყავს, ეს მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვა, რამდენად ადეკვატურად აღიქვამს ამას საქართველოს, როგორ შეხვდნენ ქართველები სოფლიო აღიარებას. ხო, პირველად არის რომ თქვათ UC-ს ამ ახალგაზრდულ ორგანიზაციას ყავს ქართველი გენერალური მდივანი, მანამდე იყო ყველა გენერალური მდივანი გერმანია, შვედეთი, იტალია, ესეთი დასავლეთ ევროპული ქვეყნებიდან, ჩრდილოეთ ევროპული ქვეყნებიდან და მოხდა ისე რომ მეც ამირჩიეს, მაგრამ სიმართლე რომ ვთქვა, დიდი გამოხმაურება საქართველოში არ მოყოლია, რა თქმა უნდა, იმ წვემ რომელიც მიცნობს და ჩემ მეგობრებმა აიტაცეს ეს ამბავი და დავუხარდათ რა თქმა უნდა და ცდილობენ რომ თქვათ ვიზიბილიტი ეს ჩემი ხილვადობა გაზარდონ, მაგრამ სიმართლე რომ თქვა დიდად საქართველოში ამ ამბავს არ მოყოლია გამოხმაურება. დიდად ჩემი ბრალიც პრინციპში ეს ამბავი. შეიძლება ჩემი ბრალიც არის რომ მეც არ ვცდილობ ახლა. დღეს ფართო საზოგადოება გაიგებს ამ მნიშვნელოვანი ნაბიჯის შესახებ, თუმცა თქვენ არ გაკლდათ აქამდეც მნიშვნელოვანი ნაბიჯები და ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი პროექტები, სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. პირველი, რასაც ყურადღება მიექცევა თქვენგან ახალი თანამდებობის გათვალისწინებით. ერთი თვეა დაახლოებით, რაც თანამდებობაზე ხართ დანიშნული. რა იქნება თქვენი პირველი საქმე ამ ორგანიზაციაში? ერთი თვეა ორგანიზაციაში ვარ და ორგანიზაცია არის მთავარი ოფისი აქვს ვენაში, ავსტრიაში, ანუ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე პირველი ნაბიჯი რაც არის რომ დავფუძნდი ავსტრიაში, ეს საკმაოდ რთულია საქართველოს მოქალაქისთვის, აქ ნებართვა გჭირდება სამუშაო, ცხოვრების ასე შემდეგ, რასაც აი ამ ეტაპზე ვარ ახლა რომ გავდივარ ამ ბიუროკრატიულ პროცედურებს. და შემდეგ უკვე დაგეგმილი გვაქვს ბევრი ღონისძიებები მსოფლიო
უძველეს მასშტაბით, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიო გლობალური ორგანიზაცია, ჩვენ წევრები გვყავს სხვადასხვა ქვეყნებიდან. მაგალითად, სულ რამდენიმე ხანში მივდივარ მალაიზიაში, ჩვენი პროექტის განსახორციელებლად, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ღონისძიებები უკრაინაში, შავი ზღვის აუზის ქვეყნების წარმომადგენლების შეხვედრა და ასე შემდეგ. ანუ გაწერილი გვაქვს უკვე 1 წლის კალენდარი, რომელზეც მუშაობაც უკვე დაწყებულია. და ჩვენ პერიოდულად მოგვეწვი ინფორმაცია სანამშებს, უფრო დარწმუნებული ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება მიმდინარე სიახლეებში სწორედ თქვენი აქტივობები. მე როგორც ხვდები, თვითმფრინავში ცხოვრება მოგიწევთ და აქამდეც გიწევდათ. რას აკეთებთ მაშინ, როდესაც თვითმფრინავში ხართ? თვითმფრინავში ყველაზე ხშირად რასაც ვაკეთებ არის ძილი, იმიტომ რომ საკმაოდ მაკლია იმის გამო არის დროის სხვაობების გამო სხვადასხვა ქვეყნებს შორის, ასე რომ ეს არის ძალიან მიყვარს ფრენა, ადრე არ მიყვარდა, მაგრამ ამ ბოლო დროს შემიყვარდა, რომ ეს არის სივრცე, სადაც არ არის უმეტეს თვითმფრინავებში, არ არის ინტერნეტი, სადაც არ მომდის თქვა დღეში 50 იმეილი, დასწრების საშუალება გვეძლევა იმის ფუფუნება, რომ თქვა არ ვიყო ჩემ ლეპტოპზე დამოკიდებული და დავისვენო, ან წავიკითხო, ან დავიძინო, ანუ ჩემი არ გამოდის. ნამდვილად, სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე, time management-ი, როგორ აგვარებს ამას თავად ანა ფირცხალავა. მსოფლიო მაგალითები გაქვთ, თავად ხართ ჩართული ნებისმიერი ამოცანის ამოხსნის პროცესში, უკვე წლებია სწორედ ამას მინდა ხაზი გაუსვა. რა პროექტებზე მუშაობთ დღეს საქართველოში? როგორც ახსენეთ, საზღვრებს გარეთ მოგიწევთ ახლა უკვე პროექტების განხორციელება, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაციაში მუშაობთ, თუმცა საქართველოში რა პროექტებს ახორციელებთ დღეს ამ ეტაპზე? ამ საერთაშორისო ორგანიზაციაში რომ მოვხდი, ეს პირველ რიგში არის დამსახურება ახალგაზრდა სოციალისტების, ეს არის ორგანიზაცია, რომლის წევრიც ვარ და ვიყავი წლების განმავლობაში და სწორედ მათი წარმომადგენელი ვიყავი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში ამ წლების განმავლობაში. 2008 წლიდან ვარ ამ ორგანიზაციის წევრი და სწორედ ამ ორგანიზაციასთან მაქვს ძალიან დიდი ბმა და კონტაქტი, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად არ ვარ აქ და ვერ ვეხმარები რაღაც აქტივობებში, თუმცა ყოველთვის ხარს ვუჭერ და ვცდილობ, რომ რაც შემიძლია მე ჩემი გამოცდილებით, ცოდნით თუ კონტაქტებით ამ ორგანიზაციას დავეხმარო და ეს ორგანიზაცია არის ახალგაზრდული პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც დაგეგმილი აქვს ასევე მრავალი პროექტები, რომელიც ეხება ახალგაზრდულ თემებს, ახალგაზრდული პოლიტიკის თემებს, გენდერული თანასწორობის თემებს, ასევე მშვიდობის მშენებლობას და აი ამ პროექტებშიც შეძლების დაგვარად, ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე, ვცდილობ რომ დავეხმარო. მშვიდობის მშენებლობა ნამდვილად გიხდებათ, სწორედ ეს სლოგანი შეიძლება და მომერგო თქვენთვის, იმდენად პოზიტიურ ენერგეტიკას ასხივებთ, მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკის, ამისთვის მაინც გრჩებათ დრო. არაფორმალური განათლების ტრენერი ხართ, ამასაც მინდა ხაზი გაუსვა, რა გამოწვევების წინ დგას საქართველოს დღეს ამ მიმართულებით. თავარი ღირებულება სტუდენტებთან ურთიერთობისას ან არაფორმალური განათლება გულისხმობს ინტერაქციული მეთოდების დანერგვას, თქვათ, განათლების პროცესში. ძალიან ხშირად, რა თქმა უნდა, ფორმალური განათლება ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც თქვათ ვიღებთ უნივერსიტეტებში, სკოლებში, მაგრამ ამას გარდა არსებობს ცენტრები, თქვათ, ევროპაში, სკოლები, ძირითადად ახალგაზრდებისთვის, სადაც მათ შეუძლიათ მიიღონ განათლება კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, არაფორმალური მეთოდების დაკავშირებით. აი ამის დანერგვა საქართველოში ძალიან კარგი იქნება, რომ იყოს ეს სივრცე სკოლები, დაწესებულებები, სადაც ახალგაზრდებს, სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებსაც საშუალება ექნებათ, რომ თქვათ მიიღონ ამ არაფორმალური მეთოდების გამოყენებით რაღაცა კონკრეტული ცოდნა. გაქვთ უკვე პროექტები სწორედ ამ მიმართულებით. ჩვენი ორგანიზაცია საქართველოში ამ მეთოდებსაც ძალიან აქტიურად იყენებს და აქვს ტრეინინგებზე, სემინარებზე ეს მეთოდები ყოველთვის გამოიყენება. ჩართულობა მაღალია? ძალიან. განსაკუთრებით ბოლო დროს ახალგაზრდები, სტუდენტები და გინდათ სკოლის მოსწავლეები ცდილობენ რომ ძალიან აქტიურები იყვნენ ჩართულები საზოგადო ცხოვრებაში და აქტიურად მოდიან მონაწილეობენ ჩვენ. ანა, რა მოგცათ ყველაზე მეტი გამოცდილება პატარა ასაკში სხვადასხვა პოზიციაზე წარმატებული ნაბიჯების გათვალისწინებით? ნამდვილად როგორც საწყისში აღნიშნეთ, დიალოგი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებთ და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ორგანიზაციაში მუშაობთ, მიუხედავად პატარა ასაკისა და როგორი იქნება უკვე მომდევნო ნაბიჯები ანა ფირცხალავასთვის? გამოცდილება, რა თქმა უნდა, ეს გზა რთული იყო და მოაქვს დროს, იმიტომ რომ დავიწყე, როგორც აღნიშნეთ, 2008 წლიდან ვიყავი სტუდენტი პირველი კურსის, ახალი ამ ყველაფერში და მინდოდა რომ ეკეთებინა რაღაც აქტიური სტუდენტი ყოფილიყავი და ესე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაც უბრალოდ წევრობიდან, მერე საერთაშორისო მიმართულებების კოორდინატორის პოზიციაზე და ასე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ეს სწორედ ამ პროცესებმა ყველა ეტაპის გავლამ მომცა მე ის გამოცდილება, რაც დღეს მაქვს და მიმაჩნია რომ ეს იყო ძალიან სწორი
სწორი, რომ აი ესე თავიდან დავიწყე და მეც ასე მივყევი ამ გზას. მეც ასე მიმაჩნია. მომავალს რაც შეეხება, შემდეგი 2 წელი ვარ ამ თანამდე პოზიციაზე არჩეული, გენერალური მდივნის პოზიციაზე არჩეული და ვიქნები ვენაში, ავსტრიაში, განვახორციელებ ამ აქტივობებს და მონაწილეობას მივიღებ ყოველდღიურ საქმიანობაში ამ ორგანიზაციის. 2 წლის მერე არ ვიცი, ნახოთ, შეიძლება საქართველოში, შეიძლება სხვაგან. ნახოთ, მოვლენების განვითარების მიხედვით, თუმცა ანა ყოველთვის არის სიახლეზე ორიენტირებული, წინ გადადგმულ ნაბიჯებზე ეს ძალიან გვახარებს. მამოტივირებელი პროფესია გაქვს ნამდვილად, პროფესიული სვლა ასე დავარქმევდი და უღმესი მადლობა იმისთვის, რომ გაუზიარეთ ჩვენს მაყურებელს თქვენი გამოწვდება. ანა ფირცხალოვა, მსოფლიო ახალგაზრდა სოციალისტთა საერთაშორისო კავშირის გენერალური მდივანი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ის არაერთხელ იქნება ჩვენი სტუმარი, სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტით თუ დასახული მიზნით და შედეგით. ცხადია, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხებით ქალების ნარატივის სერიალში ბედნიერად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართვა რუსეთის ხელისუფლებას, რომელიც საზოგადოებაში დიდი ვნებათაღელვის მიზეზი გახდა, კაპიტულანტური და უსუსური, ასე აფასებს ოპოზიცია კვირიკაშვილის ნათქვამს, რას პასუხობს ოპონენტებს მმართველი გუნდი დღეს რეაქციის კითხვებს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე პასუხობს. როგორ და რა ფორმატში უნდა ველაპარაკოთ ოკუპანტს და უჭერს თუ არა მმართველი გუნდი მხარს ტაკუნაშვილ 82 სიას